მოგესალმებით მეგობრებო, მე ვარ კაჭო გეიმს და დღეს ვიღებთ Skin Club-ის მეთლებს, არ გარშე და 150 დოლარი უკვე, როგორც იცით ამ ვიდეოს წარდგენით. Skin Club-ში, Skin Club-ი არის საიტი, სადაც შეგვიძლია ჩვენ სკინები გავყიდოთ და ასევე მოვიგოთ კიდევაც. სკინები შეიძლება იყოს ძალიან დაბალფასიანიც და ასევე ძალიან მაღალფასიანი. მაგალითად შეიძლება იყოს დაბალფასიანი 1 დოლარიანი, 2 დოლარი და ასევე 3 დოლარიანიც და შეიძლება იყოს მაღალფასიანი 500 დოლარიანი, 1000 დოლარიანი და უფრო მეტიც რა. Skin Club-ზე ჩვენ შეგვიძლია მივიღოთ უფასო სკინები, უფასო სკინების მიღება კი შეგვიძლია ჩვენ დარეგისტრირებით, თავიდანვე გავდივართ ავტორიზაციას Steam-ით და შემდეგ როცა რეგისტრირდებით ავტორიზაციით Steam-ით, გვაძლევს Skin Club-ი უფასო ყუთებს, საიდანაც ჩვენ შეგვიძლია გავხსნათ ის ყუთები და დავაგდოთ ძალიან მაღალფასიანი სკინები და ასევე ძალიან დაბალფასიანი სკინები. და შეგვიძლია ჩვენ გავაკეთოთ ბათლები და შევაჯიბროთ ერთმანეთს მაგარ სკინების დაგდებით. როგორც ნახეთ, ჩვენი რეკლამა არის Skin Club-ი ამ ვიდეოს წარდგენით და დღეს გვაქვს 150 დოლარი დაგროვილი უკვე Skin Club-ის ანგარიშზე და ჩვენ ვიცით ეხლა ბეთლებზე უფრო მეტი უნდა დავაგროვოთ და ძალიან მაგარი სკინები უნდა მოვიგოთ. ეგ არის შექმნით მეგობრებო ბეთლი და ეს არის მაღალ ბეთლი, მაღალი მაღალფასიანი სკინების ბეთლი და მიდი აბა. ოპა. ყველაზე მეტფასიანი სკინი მე დავაგდე და ერთმა კაცმა ჩვენ ბედზე თქვა. მიდი, მიდი რა. ტოტალ კოსტი არის 375 დოლარი მიდი რა. აი ეგ არის, მიდი, მიდი, გადაღება ჩემთვის გამეჩნდა მეგობრებო და დავაი, ოპა, აქ ყველაზე მაღალფასიანი სკინი ჩვენ დავაგდეთ. მიდი, ოპა, UMP დავაგდეთ ჩვენ. მე ნელა მაღალფასიან სკინებზე ავდივართ რა. 26 კაცი გვიყურებს თან. 27 წუთაში. თქვენ მანამდე მეგობრებო არ დაგვიწყეთ ვიდეოს და ლაიქი და არ ხართ გამოწერა განიცადეთ რა. აუ, 200 დოლარიან სკინი დააგდო ძმაო. შო. დავაი, დავაი, მიდი. მიდი რა. მიდი. მიდი, ეს უნდა მოვიგო. ძალიან ბევრი ისინია კეისები, როგორც ხედავთ მეგობრებო და რა ვიცი, იმედია რამედან მაინც რაღაცა ამოვარდება, თორე დავიპანჯე უკვე რა. როგორც ხედავთ, ჯერ ერთი ბეთლი მოვიგე და ჩვენი მიზანი კიდევ ოთხი ბეთლი მოვიგოთ, იმიტომ რომ შეგვისრულდეს ეს შედარებით ძალიან დიდი ბეთლია და ისე ბევრი სკინები დარჩა? აქ ვერ ვწერ. მიდი, აუ, 66 დოლარიანი სკინი დავაგდე, ისე აი ეგეც წინა ბეთლში ჩვენი მოწინააღმდეგე იყო რა, მაგრამ მაგრად თამაშობს ისე ეს. აი არის 64 ცენტიანი სკინი დავაგდეთ და ბოლო სკინი იქნება ალბათობით გამარჯვებული რა. კეისი ჩვენ. აა კიდე 17 ქეისი დარჩა კიდე, აბა 17 ქეისი და. ნუ შედარებით ძალიან დიდი ბეთლია და სანამ დამთავრდება მეგობრებო, გამოიწერეთ არხი და დაალაიქეთ ვიდეო, რომ მომეწეს სტიმული და ეხლა გადანაწილდე და შევხედოთ ვინ მოიგო. ო, ოთხივე მოვიგეთ. 353 დოლარი გამოვაგდეთ. აი, მოდი ეხლა მომდევნო ბეთლი. ეგ არის, დავიწყეთ ახალი ბეთლი, აქ არის 29 ქეისი. ცოტა სხვა ქეისებია, როგორც დოლარი და 54 ცენტიანი ის არის ქეისები ეს მოჭა. ბოლო ქეისი და ეს ჩვენ უნდა მოვიგოთ ეს. რა გადანაწილდეს ერთი. ბიჭო, ახლა დავაგროვე. სამივე მოვიგეთ აქ. ფული გაგვითავდა, სულ უკვე და ამით მოვრჩეთ მეგობრებო, მოდი ჩვენ ვიდეოს დაალაიქეთ ვიდეო და გამოიწერეთ არხი, რომ გამოვიდეს მომდევნო სკინ კლაბის ვიდეო.